საქართველოს მოსახლეობის გენეტიკა. მამაკაცები G2A1 გენეტიკური კოდი 29%, დაახლოებით 551,000 მამაკაცი. G2A2 18%, დაახლოებით 342,000 მამაკაცი. J2 გენეტიკური კოდი 21%, დაახლოებით 399,000 მამაკაცი. J1 გენეტიკური კოდი 5%, დაახლოებით 95,000 მამაკაცი. R1B გენეტიკური კოდი 7%, დაახლოებით 133,000 მამაკაცი. R1A გენეტიკური კოდი 5%, დაახლოებით 95,000 მამაკაცი. I გენეტიკური კოდი 3%, დაახლოებით 57,000 მამაკაცი. L გენეტიკური კოდი 8%, დაახლოებით 152,000 მამაკაცი. სხვა გენეტიკური კოდები 4%, დაახლოებით 76,000 მამაკაცი. აქედან E გენეტიკური კოდი დაახლოებით 20,000 მამაკაცი, N გენეტიკური კოდი დაახლოებით 16,000 მამაკაცი, T გენეტიკური კოდი დაახლოებით 12,000 მამაკაცი, Q გენეტიკური კოდი დაახლოებით 12,000 მამაკაცი, C გენეტიკური კოდი დაახლოებით 11,000 მამაკაცი, H იგივე H გენეტიკური კოდი დაახლოებით 5,000 მამაკაცი, F გენეტიკური კოდი დაახლოებით 5,000 მამაკაცი, R2 გენეტიკური კოდი დაახლოებით 5,000 მამაკაცი. რაც შეეხება ქალებს, აქ იგულისხმება მეტა DNA-ის გენეტიკური კოდები, რომლებიც შეესაბამება Y DNA-ის შესაბამის გენეტიკურ კოდებს. ქალები G2A1 გენეტიკური კოდი 25%, დაახლოებით 475,000 ქალბატონი, G2A2 გენეტიკური კოდი 21%, დაახლოებით 399,000 ქალბატონი, R1B გენეტიკური კოდი 15%, დაახლოებით 285,000 ქალბატონი, J2 გენეტიკური კოდი 12%, დაახლოებით 228,000 ქალბატონი, E გენეტიკური კოდი 9%, დაახლოებით 171,000 ქალბატონი, N გენეტიკური კოდი 5%, დაახლოებით 95,000 ქალბატონი, L გენეტიკური კოდი 4%, დაახლოებით 76,000 ქალბატონი, R1A 4%, დაახლოებით 76,000 ქალბატონი, სხვა გენეტიკური კოდები ერთად 5%, დაახლოებით 95,000 ქალბატონი. აქედან J1 გენეტიკური კოდი 21,000 ქალბატონი, I გენეტიკური კოდი 18,000 ქალბატონი, T გენეტიკური კოდი 14,000 ქალბატონი, Q გენეტიკური კოდი 15,000 ქალბატონი, C გენეტიკური კოდი 12,000 ქალბატონი, H იგივე H გენეტიკური კოდი დაახლოებით 5000 ქალბატონი, F გენეტიკური კოდი დაახლოებით 5000 ქალბატონი, R2 გენეტიკური კოდი დაახლოებით 5000 ქალბატონი. რომ დავაჯამოთ დაახლოებითი ციფრი. G2A1 გენეტიკური კოდი დაახლოებით 1,026,000 ადამიანი, G2A2 გენეტიკური კოდი დაახლოებით 741,000 ადამიანი, J2 გენეტიკური კოდი დაახლოებით 627,000 ადამიანი, R1B დაახლოებით 418,000 ადამიანი, L გენეტიკური კოდი დაახლოებით 228,000 ადამიანი, E გენეტიკური კოდი დაახლოებით 191,000, R1A დაახლოებით 171,000 ადამიანი, J1 დაახლოებით 116,000 ადამიანი, N გენეტიკური კოდი დაახლოებით 111,000 ადამიანი, I გენეტიკური კოდი დაახლოებით 75,000 ადამიანი, Q გენეტიკური კოდი დაახლოებით 27,000 ადამიანი, T გენეტიკური კოდი დაახლოებით 26,000 ადამიანი, C გენეტიკური კოდი დაახლოებით 23,000 ადამიანი, H გენეტიკური კოდი დაახლოებით 10,000 ადამიანი, F გენეტიკური კოდი დაახლოებით 10,000 ადამიანი, R2 გენეტიკური კოდი დაახლოებით 10,000. აღსანიშნავია ეს, რომ G2A1 გენეტიკურ კოდს ატარებენ სვანები და იბერიელები, G2A2 გენეტიკურ კოდს ატარებენ კოლხები და მესხები, L გენეტიკურ კოდს ატარებენ მესხები და კოლხები. აღსანიშნავია ის, რომ J2 გენეტიკური კოდი, რომელიც მამაკაცებში დიდი პროცენტული რაოდენობით გამორჩება, ქალებში ძალიან მცირეა და საერთო ჯამში პირველი კოდი არის G2A1, მეორე კოდი არის G2A2, მესამე არის J2 გენეტიკური კოდი.